Mogu se odmah biti, nego prebo. Dresu en čava da arvet prezentacija sa hlebisa tvis. Kva vst umrebic, rom lebic pirulad moj smene čo es prezentacijas. A mi tom, treman deli tre unda mi ucuna sore ta hlebs. Mat met hut met etap ze gada sa sula tarčal su ramdeni me saati. Kamu tsha debuli arom hval čo en uke met hut met etap ze vikne bita. Pevri nam še izuleba platforma ze, minimum iz še izuleba rom. Դիսկոնտի գաղթեպա սխա, կազյուր դեպա չյենի ակցիևիվ, նախոտ ռոգորի իկնեպա այս դիսկոնտի, սա ինտերեսուա ոլաստույս, դա ամիտոմ դղես ունա միվցետ մած աշվալ է բարում, թուք իմ ունդ դեպատ ասետուկատ ակցիևի որ էթա չուտ մետի ձլիդան, պակտի ուրատուկ այակ ռամդենից էլի արոմ չեն ուշովտ Skyways պլատվորմաս է, ձալիան ծարմատ է բուլատ, ձալիան սա ինտերեսոտ, դա առամարդու պլատվորմաս եմ ուշովտ, առամետ ընտելս էվրոպաշի Վար էկսպերտիս կվալիպիկացիիտ, նիշոլովանի արոտեսած կվալիպիկացիաս է պիկրոպս ադամիանի ամպլատվորմազ է, այս արիս մինիմում շեմուսավալի, մակսիմում իսրոմ էկսպերտեպս, տոպ էկսպերտեպս, այսկայի էկսպերտեպս, Սուդիա կալատես պրոգրամաս վրանչիզիս պլոբելի, դայմոնդի ստատոսիտ։ Չե մի սիստեմա, սա արդաշորիսո սիստեմա, ռոմ էլ ձետաց ծեղան մեվ ախսեն է, ռամդենի մեկ կեղանաշի գարդա ասակարտովուսի, ռամդենի մեկ Իկ ուկը գաչտեն ախալի էվրոպելեբի, ախալի պարտնիորեբի, ռումլեբի ծարյան էվրոպելեբի ծարմոշովիտ, դա մատաց դա ինտերեսատ ասետուկատ չենի պրոյեկտեբի դա, մի ուխետավ թիմսարով էմիգրացիաշվ կոպի կարտոլեբի Նիշնոլովանի իրվելատ խասկասմուլի արդագովից տեսրում դղես, արի բոլո դղե, ռոտեսած դիսկոնտի իսվլեպա, դիսկոնտի արիս պաս ակցիապիս գիրեպուլեպա, պակտի ուրատ գիրեպուլեպիս էրթեուլի, դա էս ակցիապի խո Չվեն օրիատա չուտմետից էլդան սակարտոլոս գունդի ու մուշովտ, դավից գետ իրոլատ մեջ են դեկորի ադամինվի գավից չեն դեկուպրով գավից արդետ ասետքոտ գունդի սակմավ դիտիա, մագրամ լիդերթա սապջոս էվրեպի մուշովտիտիմ Ադա ամավ է դրոս կարտոլու սակմիան կալտա գարդերմիս պրեզիտենց կախովա տորետաս տեկսմենտից լիդան, դա պրոգրամը բիզնես ակադեմիս ավտորի։ Ամ բիզնես ակադեմիաս է խազգաս միտվամբով խոլմ է իմի տոմրոմ, պակտի ուրատ խոյլա տրենինգ եմ իրոմելիս տարդեպա էխլ չվենտան, շի դա տրենինգ եմի զում, շի տրենինգ եմի ակացի գոմիրոպոլի շիխոց ինատվեշի դուբլիկացիս տրենինգ եմի, պակտի ուրատ խոյլա պեր չվենի գունդիս ու չվեն վատարեպտ, դա տագեգի միլից մաքուս գիտեմ կաղիտովիս տրենինգի իմնիսի, դան կաղիտովիս չեմբիոնի ասետի զտասախելը պիս տրենինգի իկնեմա, չյենի ասա ավտորով պրոգրամիս Եվրոքովչս ասոցիացիս, մագրամ նախոտ ռոգոր չատարդեպա այս Կոմպանիա Skyward Community, Կոմպանիա Skyward Community արի խորամդենի մեծ լիսցին,
2014-ში ეს არ იყო, ეს სახელწოდება რებრენდინგის შემდეგ დაერქვა. მანამდე პირველად იყო სხვა კომპანია, შემდეგ იყო Skyway Capital-ი, ეხლა არის რებრენდინგი შემდეგ Skyward Community. და საერთოდ ანატოლი იუნიცკის პროექტს და მთელ აი ამ თავის ბორდს String Technology ქვია და არა თქვა Skyward Community. Skyward Community არის პლატფორმა, რომელზედაც ამ პლატფორმაზე მუშაობენ ადამიანები რეკომენდაციებით, კრაუდ ინვესტინგის მეთოდით, რომ გაიყიდოს ის ნაწილი საავტორო უფლების, საავტორო პროგრამისა ანატოლი უნიცკის იმ პროექტის, რომელიც გამოტანილი არ და 30% გაყიდვაში არის 2014 წლიდან. რათა ამ თანხის, ამ თანხებზე დაყრდნობით მას გაეკეთებინა ეკო ტექნოპარკი, შეექმნა ეს სისტემები, დაეტესტა, სერტიფიცირება მიიღო და შემდეგ და შემდეგ უკვე მსოფლიო ბაზარზე გაეყიდა ეს წინადადებები და პროექტები. დღესდღეობით არის აბსოლუტურად სხვა სურათი, მაგრამ დარჩა ახლა ერთი ეტაპი. ამ ეტაპის გამოყენება ძალიან სარფიანად შეუძლია თითოეულ ჩვენს პარტნიორს, იმიტომ რომ მარტივი ადამიანსა უხსნარო სულ დარჩა რამდენიმე თვე შეიძლება ინვესტირებასთან დაკავშირებით და ამ რამდენიმე თვეში შეიძლება ადამიანმა ვერც კი მოასწროს იმის გაკეთება მას რაც სურვილი ექნება, იმიტომ რომ ყოველდღურად მიდის მოლაპარაკებები, რომ ეს ეტაპი მთლიანად შეიძლება შეისყიდოს უკან კომპანიამ ან გაიყიდოს ერთიანი პაკეტები, ხო? ანატოლი იუნიცკი დღეს არის 73 წელს, კიდე უფრო მეტისაც, ახლა იქნება დაბადების დღე აპრილში, მაგრამ ის თელი თავისი შეგნებული ცხოვრება ახალგაზრდობიდან მოყოლებული აი ამ პროექტებზე უცნებობდა და ფაქტიურად ახორციელებდა, მაგრამ იყო ისეთი პერიოდი, ისეთი ეპოქა, ისეთი პოლიტიკა, რომ მის განხორციელება არ მოხდა. მაგრამ უკვე 2014 წლისთვის ამ საუკუნეში ფაქტიურად ამ პროექტების განხორციელება მოხდა, უფრო მეტიც. არა მარტო განხორციელდა, არამედ ინტერესი ძალიან დიდი წამოვიდა ზოგადად სოფლიოში და მას იმედი არასოდეს დაუკარგავს და ფაქტურად შეიძლება ითქვას, რომ ანტონი უნიცკი თავის მიზანს მიაღწია, ხო? ეხლა შემდეგი მიზანი ის არის, რომ რა შეიძლება სწრაფად მოხდეს მსოფლიოში, მთელს პლანეტაზე ამ საგზაო სატრანსპორტო სისტემების მეორე დონის ტრანსპორტის დანერგვა, იმიტომ რომ ეს არის ეკოლოგიური და მნიშვნელოვანი ადამიანებისათვის ამ საუკუნეში და ფაქტურად მისი ოცნება ახდება. აი ამ კუთხით თუ კი შევხედავთ, ხო? ეს არის სათაოფისი, რომელიც მდებარეობს მინსკის ცენტრში. აქ მუშაობს UNESCO Strict Technologies ოფისი აქ არის. და რეალურად ეს არის ორგანიზაცია, კორპორაცია, რომელიც ეს არის კორპორაცია, რომელიც მუშაობს კონკრეტულად სამშენებლო პროექტებზე. აქციების გაყიდვაზე და ასე შემდეგ მუშაობს ჩვენი პლატფორმა, ჩვენ ვართ ერთადერთი პლატფორმა, რომელიც ახორციელებს აი ამ 30% წილის გაყიდვას ბაზარზე, ხო? ერთადერთი პლატფორმა, სხვაგან არ იყიდება. წარმოებები, რომელიც მინსკში არსებობს, დღესდღეობით ისინი საკმაოდ გაზრდილი და განვითარებული, ეს არის ძველი სურათები. ალბათ ახალსაც გავაკეთებთ, როცა კი დავიწყებთ უკვე ესეთ პრეზენტაციების ჩატარებას. სად კომპანიამ გეტყვის, ხო? და იქ ახალი მასალაც გვაქვს. რაც შეეხება ამ წარმოებას, იმ ქვეყნებში სადაც იქნება განვითარებული და განხორციელებული მიზნობრივი პროექტები, იმ ქვეყნებში იქნება წარმოებებიც და აი ამ წარმოებებს მშენებლობა კიდე ცალკე სისტემარი, ასევე იქნება ეკოსახლების მშენებლობა, რომელიც ახლა დუბაიში უკვე გაკეთდა და ეს შეთავაზება კიდე ცალკე იქნება. მოკლედ, საინტერესოა დაველოდოთ სიახლეებს და ინფორმაციებს, რაც გვეტყვის ანატოლი იუნიცკი ეტაპის სრულებასთან დაკავშირებით ეგერცი და რაც გვეტყვის ეკოფესთან დაკავშირებით. ჯერ არ აგვაქვს ჩვენ ინფორმაცია, თუმცა ყოველდღურად ველოდებით, ხო? როდის ჩატარდება ეკოფესტი? აი ეს არის, ვინც არ იცის, რა თქმა უნდა, ბელორუსიაში, მისკიდან 50 კილომეტრში მარინა გორკა ტერიტორია. მარინა გორკას ტერიტორიაზე არის ეს ძველი პოლიგონი, იყო სამხედრო პოლიგონი და აქ გააკეთა ეკოტექნოპარკი. ეკოტექნოპარკი, მეგობრებო, გააკეთა ანატოლი იუნიცკიმ იმისათვის, რომ აქ დანერგილიყო ამ სატრანსპორტო სისტემების ყველა ნაწილში სერტიფიკაცია. ეს ნიშნავს, რომ ეკოლოგიურ ნაწილში უნდა ყოფილიყო
ტექნიკური ნაწილი და ნუ ყველანაირად აქ უნდა დადესტილიყო, ამიტომ აიღეს სპეციალურად ასეთი გარემო, სადაც არის ეკოლოგიურად სუფთა ჰაერი, მიწა, წყალი და ყველაფერი არის სუფთა. და ამ გარემოში სწორედაც იტესტებოდა ჩვენი სატრანსპორტო სისტემები და დღესდღეობის ის რამდენიმეს მოიცავს უკვე. ყველაზე მთავარი მოგება, რაც შეიძლება დღეს ადამიანს ველაპარაკოთ და უთხრათ, რომ რა იქნება შენი მოგება დღეს, რომ მოხვიდე ჩვენს პროექტში და ამ პლატფორმაზე დარეგისტრირდე. ეს არის ყველაზე მთავარი დრო, რომელიც უკვე ვიცით, რომ ძალიან ცოტა დარჩა დამთავრებამდე და როდესაც დამთავრდება 15 ეტაპი, ფაქტია, იქნება ძალიან დიდი სიახლეები. ჩვენ სასარგებლოთ, ეს ჩვენი სარგებლოა, ჩვენისთვის სასარგებლო ნიშნავს ჩვენი სარგებლის შესახებ ინფორმაციას, ხო? ამ პლატფორმაზე გარდა იმისა, რომ ჩვენ სარგებელს მივიღებთ, ან დივიდენდს ავიღებთ, ან კიდევ ასე შემდეგ, ხო? ამ პლატფორმაზე არის ბიზნეს პლატფორმა, სადაც შემოსავლები უკვე დღეს შეგიძლიათ ქონდეთ. რა თქმა უნდა, თუ ასე განახორციელებთ, როგორც იქანი მითითებული, ხო? შემოსავლები ნიშნავს, რომ კომპანია ამდენი წლის განმავლობაში საშუალოდ 15% მუდმივად იხდის ინვესტორებისათვის. თუმცა აქვე მინდა ვთქვა, რომ 15% იქით ახალ გამოცხადებულიც კი იყო, რომ თუ კი პირველ ხაზში ახლებს აფორმებს ადამიანი პირველ დონეზე და მოზიდვას აკეთებს ინვესტიციებს, მათ ამ ეტაპზე უხდიან 20% საშუალოს და ეს ძალიან სოლიდური თანხა არის, თუ კი ინვესტიცია არის სოლიდური, ხო? რაც უფრო მეტი აქვს ადამიანს აქციები, უფრო მეტი აქვს სარგებელი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ერთი პაკეტი აქვს ზოგს ნაყიდი და ამბობს, რომ მე ვარ აქციების მე პატრონე და კაპიტალი მაქვს და ასე შემდეგ, თუმცა მე აქვე მინდა ვთქვა, რომ ის ერთი პაკეტი ფაქტიურად რო დადგეს მომენტი გაყიდვის, ბირჟის, დივიდენდების და ასე შემდეგ, ან გაცვლის და რაღაცა, ამ ერთი პაკეტით ვერაფერს ვერ იზებს ადამიანი. რამდენად შეიძლება რომ ეს ერთი პაკეტი გამოიყენო, ხო? ნუ გაჩნი არა პაკეტია, მაგრამ მაინც ზოგადად, ხო? ბირჟაზე მონაწილეობისათვის როგორ გამოიყენო, ხო? და ასე შემდეგ. ამავე დროს აი წეგან ჩვენ ვისაუბრეთ ამ თემაზე, როგორ განვითარდა ჩვენი გუნდი, როგორ გავიდა საზღვრებს გარეთ, როგორ მუშაობენ ემიგრანტები საზღვარგარეთ გარეთ, ხო, როგორ აკეთებენ ინვესტიციებს მოზიდვებს, ამას ყველაფერს ჭირდებოდა აუცილებლად განვითარების ტრენინგების პროგრამა და სწორედ ეს განვითარების ტრენინგების პროგრამა იყო დაიწყო კოუჩინგი და გაგრძელდა საქართველოში ჩვენი მეშვეობით და დღეს ფაქტიურად ძალიან ბევრი ადამიანია მომზადებული ამ საქმესთვის და მზადყოფნა აქვს და სასერტიფიკაციო პროგრამაც არსებობს, რომელიც შეიძლება დონების მიხედვით მიიღოთ. რომელი დონე გინდათ ამოირჩიოთ, რა სპეციალობა და რა მიმართულება შეგიძლიათ ამოირჩიოთ, აი ამის მიხედვითაც კი შეგიძლიათ, ესე იგი, დაფიქრება და განვითარება. ესე იგი, შემდეგი ანატოლი უნისკის პროექტს ბევრი ჯილდო აქვს და სერტიფიკაცია. ეს ნიშნავს, რომ ყველაფერზე სერტიფიკატია საჭირო, როდესაც შენ ქმნი არა ახალ ტრანსპორტს, ახალ მანქანას, ახალ მატარებს, ახალ თვითმფრინავს, არა, არამედ შენ ქმნი მთელ სფეროს ახალს, რომელიც არ არსებობდა. არ იყო მოთხოვნა წინა საუკუნეში ამაზე. ეს არის სფერო, რომელსაც ქვია ეს მეორე დონის ეკოლოგიურად სუფთა ახალი ტექნოლოგიური სატრანსპორტო სისტემები. ეს სატრანსპორტო სისტემები სოფლიოში არსად არ არის. რაღაცა შეიძლება არის ჩინეთში, მაგრამ მსგავსი ტექნოლოგიები არ არის. აი ეს ტექნოლოგიები არის მეგობრებო საავტორო უფლებით და ამის აშენების უფლება მხოლოდ ანტოლი უნისკის აქვს, მეორე ასეთი არ გაკეთდება. და თუ ასეთი სახით შევხედავთ, ესე იგი წარმოიდგინეთ სფეროში რამდენი რამ შედის. სფეროს ყველა დეტალი არის გასავლელი და აი ეს წლები ფაქტურად დაჭერდა ანატოლი უნისკის სწორედ აი ამ ჯილდოებისთვის და არა მარტო ჯილდოებისთვის, სერტიფიცირებისთვის მთელი თავისი სისტემის, ხო? რომელიც რეალურად ახალ სფეროს წარმოადგენს. ეს არის ძალიან პატარა მინიმუმი, რასაც ამ სურათში წარმოადგენს ეს პროექტი, ბევრად მეტი არის. და ახალი სისტემები, რომელიც დღეს უკვე ბელორუსიაში არსებობს და როგორც მე მოვისმინე და გავიგე, ეს სისტემები ყველაფერი იქნება ასევე დუბაიში სარჟის ტერიტორიაზე. და სარჟის ტერიტორია არის ამერიკული უნივერსიტეტის ტერიტორია, სადაც მიმდინარეობს ასევე ეკოტექნოპარკის მშენებლობა, სადაც იქაც მიდის ტესტირება, იმიტომ რომ იმ ქვეყანაში, იმ მიწაზე, იმ ქვიშაზე, იმ სიტუაციაში ამ სატრანსპორტო სისტემებს ტესტირება თავიდან ჭირდებოდა და ყველა დეტალი გავლილია.
დღესდღეობით სწორედ ეკოტნეს ეკოფესტივალი დღეიდან ალბათ მე ვფიქრობ თუ ეს არ ვიცი პოლიტიკური იყო არ ვიცი გადაწყვეტილება იყო მაგრამ რამდენადაც იქ არის ახალი ობიექტები და ახალი ტექნოპარკი ჩვენინება არ არის სად ჩავატარებთ ეკოფესტივალს მაგრამ წელს იგეგმება ეს ფესტივალი დუბაიში რა თქმა უნდა იქ იყო შეკითხვები შეიძლება ვიღაცას უნდოდეს არა დუბაი არამედ ბელორუსია იქაც იქნება ესეთი ვიზიტი ეკოტექნოპარკში და მეორე ეკოფესტივალი იქნება რა თქმა უნდა სარჟაში ამიტომ ჩვენ ველოდებით იქ მოწყობას სივრცის მოწყობას რომელიც ეკოფესტივალის ეს უნდა იყოს მზად და ამიტომ ცოტა გაჭიანურდა და ჩვენ არ აღვიქვ პასუხი როდის ჩატარდება ეს ხო მაგრამ ამბობენ რომ მალე ჩატარდება სატრანსპორტო სისტემები სხვადასხვანაირად გამოიყურება თუმცა ყველა ძალიან მომხიბლელია როგორც თქვენ უყურებთ და ისეთი თანამედროვე მოწყობით და კომფორტით არის და სერვისით რომ შეუძლებელია რაიმე სხვა ტრანსპორტში ატარო. აი იმდენად არის ასე ვთქვათ სატრანსპორტო სისტემები აწყობილი ტექნიკურადაც და ყველანაირად, ხო? კი ბატონო, ამ სისტემებს აქვს სხვადასხვა მიმართულება, არა მარტო სამგზავრო სატრანსპორტო, არამედ არის გადაზიდვების საშუალებები და ასე შემდეგ. თუ ჩვენ გავისთვალისწინებთ, რომ სოფლიოში არის ქვეყნები, სადაც ტრანსპორტი არის ძალიან ბევრი და ძალიან ცოტა. მიუხედავად იმისა, რომ ტრანსპორტი არის ძალიან ბევრი, სატრანსპორტო სისტემების კოლაფსების და ასე შემდეგ პრობლემების მოგვარება ვერ ხდება, არ ხერხდება, მიუხედავად იმისა, რომ ის ძალიან ბევრია. ასევე არის ალბათ ცოტაი აქ ამ რეგიონში, ეს ინდონეზიაშია და აქაც ვერ ხერხდება მოგვარება. სადაც არის საცობები და კოლაფსები, რა თქმა უნდა, ეს მეტყოლებს იმაზე, რომ ტრანსპორტი ბევრია, მაგრამ რეალურად ხალხს მაინც არ ყოფნის. ესე იგი, ეს ნიშნავს, რომ ჩიხში შევიდა სატრანსპორტო ინდუსტრია და ძალაუნებურად საჭიროება შეიქმნა დამატებითი რაიმე სფეროს განხორციელებულიყო სფერო, რაიმე სფეროს განვითარება განხორციელებულიყო სატრანსპორტო ინდუსტრიაში. ანატოლი იუნსკი ამ კუთხით აღმოჩნდა ძალიან, ასე ვთქვათ, სწრაფი და კონკრეტულ საკითხზე სწრაფად გააკეთა რეაგირება, სწორედაც ამიტომ დაიწყო სწორედ ამ საუკუნეში ამ პროექტის განვითარება და თანაც ეს არის სფერო, რომელიც შეიძლება იყოს არა მარტო ხმელეთზე, არამედ ზღვაშიც. არა მარტო ხმელეთზე კეთდება მეორე დონის ტრანსპორტი, არამედ ზღვაშიც კეთდება, წყალშიც კეთდება და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ანატოლი იუნსკი სულ ამბობდა ამას, რომ ჩვენ ვქმნით ახალ ინფრასტრუქტურულ სფეროს. სატრანსპორტო ინფრასტრუქტურულ სფეროს სულ ამას ამბობდა, თუმცა არავის არეჯერა, რომ ეს სფერო იქნებოდა ასეთი მოთხოვნადი უკვე 21 საუკუნეში და არა მარტო მოთხოვნადი, საჭიროც მოთხოვნადი წაუცებელიც და მინიმუმ ისეთი ლამაზია, რომ შესაფერისი ამ საუკუნისთვის თანამედროვე ტრანსპორტი და ფიქრობ, რომ არა შეავს, არა რაიმეს მაგივრად შემოვა ეს სატრანსპორტო სისტემები, არამედ როგორც ახალი სფერო დაემატება ინდუსტრიას. ჩვენ ვქმნით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურულ სფეროს, რომელიც თავის პოტენციალით და არ უთმობს გზას ისეთ სფეროებს, როგორიც არის საავიაციო, სარკინიგზო, საავტომობილო. ეს რაც მთელი საუკუნე ჩვენ ვიცით, რომ არსებობს საავიაციო, სარკინიგზო და საავტომობილო მიმართულებების სფეროები, ხო? ასე რომ აი ესეთი მნიშვნელოვანი ფაქტები შეიძლება კიდევ მოვიყვანოთ, რას ნიშნავს მეორე დონის ტრანსპორტი იმასთან შედარებით, რაც არსებობს, არსებულთან. მაგალითად, კაპიტალური დანახარჯები როგორი აქვს, შეგვიძლია ამ სქემის მიხედვით დავაკვირდეთ, ხო? ექსპლუატაციის ხარჯები როგორი აქვს, ხო? ყველაზე ნაკლებია კაპიტალური დანახარჯები, ყველაზე ნაკლები აქვს აი ამ Skyway Transport-ს. ენერგიის ხარჯებიც ყველაზე ნაკლები აქვს, გამტარუნარიანობა, გზავრების გამტარუნარიანობის შესაძლებლობები აქვს ყველაზე მაღალი, როგორც ხედავთ, და დაბინძურებულ გარემოში ეს სივრცეში ყველაზე დაბალია დაბინძურების კუთხით.
ავარიების კუთხით ეს სატრანსპორტო სისტემები ნულამდეა ფაქტურად დაყვანილი და ასე შემდეგ. ნახეთ, რამდენი მოგება აქვს ამ სისტემებს, როდესაც სახელმწიფო გადაწყვეტს, რომ თავის ქვეყანაში გააკეთოს ეს სატრანსპორტო სისტემები. არა მარტო იუნიბუსები შეიძინოს, არამედ ამას ჭირდება გაკეთება ტრასების, გაყვანილობა და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როგორი მეთოდით დავიწყებთ ამაზე ფიქს და მუშაობას. საქართველოში იყო ასეთი წინადადება, რომ უნდა გაკეთებულიყო საპილოტე პროგრამა რამდენიმე წლის წინ, ყველა იყო აქტოვარებული, სადაც კი ჩვენ შევძელით, რომ ესე იგი ეს ინფორმაცია მიგვეტანა, მაგრამ ნუ გასაგებია, რომ საპილოტე პროგრამებში სანატოლიუმს კი ვერანაირად ვერ მოცდებოდა, თუმცა არც საქართველომ შეუწყო ამ პროექტს დიდად ხელი, იმიტომ რომ ფინანსები იყო საჭირო და ასე შემდეგ. მაგრამ მაინც ფიქრობ, რომ საქართველო თუნდაც სატრანზიტო ხაზით მაინც მოხვდება ამ სისტემაში და არა მარტო საქართველო, მთელს პლანეტაზე ყველა რეგიონის და ყველა ქალაქს ექნება. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, თუ ეს სისტემები იქნება ისეთ მიუვალ ადგილებში, სადაც გზა არ არის. ეს ნიშნავს, რომ იქაც უნდა აშენდეს ქალაქი და ნამდვილად აშენდება, ხო? და არის დედამიწაზე ისეთი ადგილები, სადაც ნამდვილად შეიძლება ქალაქები შენებლობა, მაგრამ სხვადასხვა მიზეზების და გამო ვერ აკეთებენ, ხო? ეს არის მოდელები, რომელიც ასევე ადრინდელი სლაიდია და თქვენ ხედავთ, ესენი ყველა ჩვენ ნახი გვაქვს, ამის მერეც გამოვიდა სხვა მოდელები, ხო? ეს არის გადაზიდვების მოდელები, სხვადასხვა კონტეინერებია, ტონების მიხედვით, წონის მიხედვით არის და სარჟაში დაგეგმილი პროექტები, რომელიც უკვე დაწყებულია ყველა მათგანი. ეს არის ეკოსახლი, რომელიც გააკეთებულია, უკვე სტუმრები ჩადიან და ხებულობენ და ასე შემდეგ, გამწვანებულ გარემოში. და აი ამ პროექტების განხორციელების ინტერესი ნამდვილად გვაქვს იმ ადამიანებს, ვინც პირველად დუბაიში ვიყავით, ერთადერთი ანკერი იყო დადგმული და სურათებს ვიღებდით, ისე გვეხაროდა ხო იმ ანკერთან. დღეს უკვე ეს ანკერი არ არის, ეს არის მთელი ტრასა, სადაც გადაადგილდებიან იუნიბუსები კონკრეტულად სარჟის ტერიტორიაზე და კიდევ იქეთ გაგრძელდება კილომეტრებით ეს გზები, ხო? ლამაზიც არის ვიზუალურად ძალიან და სწრაფი, ლამაზიც და კომფორტულიც და ასე შემდეგ. ჩვენ ეს თვითონ უნდა გავსინჯოთ, როდესაც ესე იგი მოხვდებით დუბაიში თუნდაც ეკოფესტივალზე, აუცილებლად უნდა გავსინჯოთ ეს სატრანსპორტო სისტემები. ეხლა ეს არის გადაზიდვების სისტემა, რომელიც არის დასატესტად გამზადებული და უკვე სურათიც გამოგზავნილია და უკვე დატესტილიც არის და დუბაიში არსებული სატრანსპორტო სისტემები, რომელსაც ჩვენ რომ ჩავალთ იქ, ამას ყველაფერს ვნახავთ ჩვენი თვალით და არა მარტო ვნახავთ, არამედ ჩვენც დავჯდებით, ვიმოგზაურებთ და ვიგრძნობთ მის სიკეთეს, რას სიკეთეც აქვს. ანატოლი იუნისკი არ ჩერდება და აგრძელებს სერტიფიკაციის კეთებას სხვადასხვა მიმართულებით, იმიტომ რომ იცის, რომ ამ სფეროს ჩერდება ბევრი მიმართულების სერტიფიკატი და ესე მარტივად არაფერი არ მოდის და მისი მთავარი მიზანი ამ ყველაფერში არის ხაზოვანი ქალაქები. ხაზოვანი ქალაქები არის, აი ასე გამოიყურება ვიზუალურად, სადაც არის რეგიონალური შენობებიც, არის თვითონ ადგილობრივი და არის სადაც საერთოდ არაფერი არ იყო და აბსოლუტურად არაფერი. ახლა ვერ ვიტყვირო, ეს ყველგან არის უდაბნოში ახლა კეთდება დუბაიში, მაგრამ ეს არის მისი ოცნება და რა თქმა უნდა კოსმოსური პროექტები, რომელზედაც ამ ნაწილში ჩვენ ავსაუბრობთ ხოლმე, ხო? ვინმე საინტერესებს შეუძლია შევიდეს მის გვერდზე და დაათვალიეროს კოსმოსური პროექტების შესახებაც და სხვა დანარჩენ პროექტებთან დაკავშირებითაც ინფორმაცია, ხო? თქვენ ხედავთ სქემას, რომელიც 1978 წლიდან არის შექმნილი. წარმოიდგინეთ, 1978 წელს იყო ჯერ კიდე ტექნოლოგიების შემუშავებაზე ლაპარაკი. თავის კაბინეტში ანატოლი იუნისკი აღარ მუშაობს, მაგრამ ამ სამუშაო პროცესში ფაქტიურად ეს მასალები მონაწილეობს, მაგრამ თვითონ კონკრეტულად ამ საკითხებზე არ უმშავია. ესე იგი, თუ ჩვენ გავითვალისწინებთ, რომ ნახეთ ერთი წუთით, ესე იგი, თუ ჩვენ გავითვალისწინებთ, რომ ამდენი წელი დაჭირდა ამ პროექტს, რომ აქამდე მოსულიყო და გახსნილიყო,
არ ვიცი, საჭირო იყო თუ არა ზოგი დასვას ამ შეკითხოს, მაგრამ იყო საჭირო. მაშინ არც საზოგადოება იყო მზად და არც ამ ავტორი ამ პროექტის არ იყო მზად განეხორციელებინა ეს ბოლომდე. დღეს უკვე ფაქტიურად ნახეთ როგორ არის აქ 2020 წელი უნდა ყოფილიყო 15 ეტაპი. ეხლა არის 2023 და ეხლა გადავდივართ 15 ეტაპზე. Ну, я გასაგებია, რომ პანდემიამ ამ ბოლო პერიოდში ხელი შეგუშალა და არა მარტო მაგან, აი ეს წაღმდელი პრობლემები, რომელიც გითხარით, დაკავშირებული იყო ამ ყველაფერთან, ხო? კი ბატონო, ეხლა ყველაზე მთავარი რა არის კიდევ გარდა ამისა არის ინდივიდუალური დამოუკიდებელი აუდიტორი ფირმა, რომელთანაც შეთანხმებით ყოველწლიურად მოწმდება ჩვენი დოკუმენტაცია. ეს დოკუმენტაცია რომ მოწმდება, შემდეგ დებს დასკვნას აუდიტორი კომპანია, რა გავაკეთეთ ერთი წლის განმავლობაში, რომ პერსპექტივა კარგად დავინახოთ, წინ რა გველოდება, ხო? რა შეიძლება გქონდეს აი ამ ახალ მაღაზიასთან დაკავშირებით, ხო, რომელიც ახლა ხო ამ ახალ პროექტებთან დაკავშირებით, რომელიც ახლა უკვე ხელმოწერილია და ველოდებით სად და როგორ უნდა აშენდეს. გასაგებია, რომ მას არ ამჟღავნებენ, ჯერ არაცხადებენ, მაგრამ დადასტურებული პროექტი, რომელიც დაიწყება, ის აუცილებლად იქნება გამოქვეყნებული და ამას ელოდება ძალიან ბევრი ადამიანი, ხო? ასეთი აუდიტორი ფირმა ყოველწლიურად ამოწევს კომპანიას, იდება დასკვნები და ჩვენ უკვე ვიცით თუ როგორი მუშაობა მიდის. თუმცა ეხლა როგორც მე თქვენ გითხარით, 20 წელს დასამთავრებელი იყო 15 ეტაპზე გადასვლა, მაგრამ 23 წელს გადავედით სამაგიეროდ, შეიძლება მისი დასრულება არ გაგრძელდეს დიდხანს და ძალიან მალე დასრულდეს ეს პროექტი, ხო? ეს არის სერტიფიკატი, რომელსაც იღებს თითოეული ადამიანი, თუ მას აქვს წილობრივი პაკეტი, წილო არის ტექნოლოგიების წილი ნაყიდი. აი აქ არის საჯარო ესა ინგლისის რეესტრის რეგისტრაციის ნომერი და აქ წერია რა წილი სამფლობელი არის ადამიანი აი ამ სერტიფიკატში წერია და ვინ არის მისი იდენტიფიკაცია, პასპორტის ნომერი და ასე შემდეგ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი არის, ხო? შეგიძლიათ ეს როგორც ქაღალდი არა იყოს, მაგრამ გქონდეთ ინტერნეტში, მაშინ ვირტუალურ სივრცეში შენახული ელექტრონულად. დღეს ეს უკვე პრობლემა აღარ არის, ხო? ამავე დროს ხელშემწყობი პროგრამები, რომელიც კომპანიას ახლავს თან, ეს არის ლიდების მოპოვება პლატფორმიდან, არის ლიდო გენერაციის პროგრამა, არის სტატისტიკა და ანალიტიკის გამოკვლევის განყოფილება, რომელიც იკვლევს, რომ იცოდეს მომუშავე თანამშრომელმა როგორი ამინდია, ასე ვთქვათ, ზოგადად კომპანიაში, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ფაქტიურად ხელშემწყობი პროგრამა, თუ შეიძლება ასე დავარქვათ, მრავალფეროვანი გვაქვს. ახლა ადაპტაციის პროგრამა დაემატება და როგორც ამბობენ, მეჯერ არ ვარ ამ პლატფორმაზე. უძლიერესი პროგრამაა, ძალიან ბევრი ადამიანისთვის არის საინტერესო და აუცილებელი, იმიტომ რომ ჩვენ ისეთ სფეროში ვმუშაობთ, რომ განვითარება აქ მუდმივად საჭიროა და ამიტომ უნდა დავირაზმოთ, ასე ვთქვათ, თანამშრომლები და ჩვენ გადავდგათ ახალი ნაბიჯები, წინ გადავდგათ ერთიანი, მაგრამ ახალი ნაბიჯები გავაკეთოთ, რომ დავეციოთ დღევანდელ ეპოქას ამ კუთხით, ხო? კი ბატონო, ასევე გადარიცხვების სისტემა არის კრიპტოვალიუტებით, ძალიან ბევრი სახეობის არის. იყო აქამდე ბანკებიდან გადარიცხვაც, ბარათებიდან გადარიცხვაც, მაგრამ ყველაფერი ელექტრონულ ვერსიად გადაიტანეს. ეხლა მოდის ესეთი პერიოდი, რომ ყველაფერი უნდა იყოს ელექტრონული ვერსია, თუმცა ჩვენ ვიმუშავეთ ასეთი ვერსიებითაც მშვენივრად და დღემდე ძალიან ბევრი მუშაობს ევროპაში აი ამ ვერსიებით და სულ არიცხავენ ბარათებიდან ეს ადამიანები, არანაირ თანხას, ხო? ასე შეგვიძლია გავაკეთებინა, თუმცა ახლა უკვე მაღაზე აღარ საუბრობთ, ხო? კარგით. ეხლა შემდეგი. კი ბატონო, ეხლა შეიძლება ხო, აი ეს არის შემდეგი ვერსია. ესე იგი, როგორ უნდა გადავიხადოთ ფული კრიპტოვალიუტასთან ურთიერთობა, ძალიან ბევრმა იცის, ჩვენც ვიცით,
ერთმანეს მიმეხმარები და იქნება ყველაფერი ძალიან კარგად, ხო? კი ბატონო. ხო, ახლა გადავიდეთ შემდეგზე, ეს გადარეცხვების სისტემა და არის კიდევ საბანკო გადარეცხვის სისტემა Swift, Swift. უბრალოდ აქ პატარა თანხების გადარეცხვა მეტად ზარალიანია, ვთქვათ $50, $100, ვიდრე დიდი თანხების და თუ დიდი თანხის გადარეცხვას აპირებთ, ჯობია ისევ Swift-ით ეს უფრო გარანტირებული გადახდების სისტემა, თუ რა თქმა უნდა კრიპტოვალუტებს ან არ ახართ ასე დიდად არ მეგობრობთ. თუ მწყრალად ხართ, შეგიძლიათ რომ აი ეს მეთოდი გამოიყენოთ. ყაზახეთის ბანკი ეგვეხმარება, რომ გავაგზავნოთ მასთან თანხა და მან დაგუშვას პირდაპირ მოსკოვის ოფისის ანგარიშზე. ხო, თუ ბიჭო გვინდა რომ ეს თანხა გამოიყენოთ აქციების საკითხად, გასაგებია უკვე, ხო, აბა საჭიროა ხო ამდენ თუ მაღაზი არ გამოიყენეთ. დაცვითი ფუნქცია აქვს ჩვენ პლატფორმას ძლიერესი, იმიტომ რომ ეს არ არის მარტო პლატფორმა და მარტო რაღაცისა, ეს არის ფინანსები, ეს არის ჩვენი კაპიტალი, ეს არის ჩვენი აქციები და ამიტომ მას დაცვითი ფუნქცია ჭირდება. ორმაგი ეს იდენტიფიკაცია არის გასაკეთებელი, ყველას გაქვთ ეს პლატფორმაზე და მიაქციათ ყურადღება, ხო? ხო, კი ბატონო და ესენი ახლა აი ფაქტიურად რაზედაც ჩვენ ვილაპარაკეთ ამას კუპონები ამ წუთში არ ახლავს, ისეთი კუპონები არა. უბრალოდ გამოცხადებულია თუ გააკეთებენ მაღალ პაკეტებს და არის გამოცხადებული კომპანიის პლატფორმაზე შევარეგისტრირდება და აკეთებს და მათთვისაც არის გამოყოფილი რაღაცა განსაკუთრებული პირობები, ამიტომ ვისაც უნდა რომ გაზარდოს თავის კაპიტალი, დაინტერესდეს, ეხლა კარგი პერიოდი ემთხვევა. სწორედაც რომ ჩვენ აი ამითი მართ უკვე მოკლედ მომზადებული, ხო? კარგი, დღეს მაგალითად ეხლა მე ვთვლი რომ ეს პატარა ინფორმაცია საკმარისი არის ჩვენი ახალი სტუმრებისათვის და ნარჩენზე შეგვიძლია მერეც ვილაპარაკოთ რომ შევხვდებით. უფრო დახვეწილ პრეზენტაციას ჩავატარებთ, მოთხოვნები არის სულ სხვა დღეს და კომპანია მას ითხოვს, ამიტომ ახლებურად გასაკეთებელი პრეზენტაცია იქნება და გავაკეთებ და გავაგრძელებ შემდგომში ურთიერთობას. მე დღეს მინდა დაგემშვიდობოთ, მინდა გითხრათ, რომ იმ დანარჩენ საკითხებზე ჩვენ უნდა შევხვდეთ Zoom-ში და იქ ვილაპარაკოთ და დღეს ამით მოიწურა ჩვენი პრეზენტაცია. დიდი მადლობა ვინც ესწრებოდა. მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო.